პარტნიორობა 2011 წელს დაიწყო ამერიკის შეერთებულ შტატებში ბარაკ ობამას ინიციატივით და ჩვენ საქართველოს მას შეუერთდით 2012 წელს. მიემართულის პარტნიორობა სულ ამ ქვეყნით დაიწყო და დღეისთვის არის 69 ქვეყანა მიემართულის პარტნიორობის წევრი. მიემართულის პარტნიორობას მართავს 11 სახელმწიფო მართველი კომიტეტის სახით. და ჩვენ საქართველოს ჩვენი მიღწევების გამო ვართ ამ 11 სახელმწიფოს შორის. ნებულებაში შეიძლება 800 მეტრზე დაბალიც იყოს, ხოლო უნდა აკმაყოფილოთ ეს 4 კრიტერიუმი უნდა ჩამოთვლილო. მიგრაცია ერთი, დაშორება უნდა რაიონის ცენტრიდან მეორე 50 კილომეტრი არის. 50 კილომეტრი რაიონის ცენტრიდან შემოსავლიანი. შემოსავლიანი ახლა სახლავსაც ესე არ არის. ტრაქტორი დაბადებული არცეთი კვადრატული მეტრი. ერთი კვადრატული მეტრი არის ხნება. შემეზონში რომ გაია რო ეხლა შეგწყვება რომ მასალებელი კაცი ვარ და იყვი რომ ახლა მასალებელი როგორ ცხოვრობს მაღობია. საიდან დავხედო? უნდა წავიდეთ ბილიში ვიყიდო რა დაბურელმა კაცმა? და ყველა სოფელში იყოს სახელი. ეს ოფიციალური სახელი, სახელი, სახელი. სახელი გაკეთება ყველა სოფელში. ერთი სახელი რო იქნება ცენტრალური, იმას კონტროლისაც გაუწევთ. იუსტიციის სამინისტროს ანალიტიკურმა დეპარტამენტმა ღიამართობა საქართველოს სამდივნომ დაიწყო ღიამართობა საქართველოს მესამე სამოქმედოგების შემუშავება 2016-17 წლებისათვის. სამოქმედო გეგმის შემუშავების ერთ-ერთი ეტაპი არის საჯარო კონსულტაციები. საჯარო კონსულტაცია ჩავატარეთ დღეს ხევში. ადგილობრივ მოსახლეობას გავეცანით ის იდეები, რაც გაითვალისწინოს მთავრობამ და რაც უნდა განხორციელდეს 2016-17 წლების განმავლობაში. მათგან მოვისმინეთ ის პრობლემები, რაც მათ აწუხებდათ. აღნიშნული ინფორმაცია შეჯამდება შემდგომ ღიამართობა საქართველოს ფორუმის ფარგლებში და ჩვენ ვეცდებით ყველა ის საკითხი გავითვალისწინოთ, რაც მოსახლეობისგან მოისმინეთ. ეს არის არსებითად მნიშვნელოვანი პროცესი, საჯარო კონსულტაციების ეტაპი, რადგან ეს არის ის ეტაპი, როდესაც ჩვენ მოსახლეობისგან ვისმენთ მათ აზრს და შემდგომ ცდილობთ გავითვალისწინოთ.